იცით რა პირველად გავიღიმე დიდი ხნის შემდეგ. თუმცა სანამ ჩემი თვალით არ დავინახავ იქ ადგილზე რომ ნამდვილად არის ჩაყვანილი და იქ არის მოთავსებული, არ ვიცი. ჯერჯერობით ისეთ მდგომარეობაში ვარ, იმდენი რაღაც იმედგაცრუება იყო მთელი ეს დღეები და ბოლოს და ბოლოს ეს იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება და მეც მინდა მადლობები გავიმეორო აი ბატონო აუცილებლად თქვენ ვის წვლილს ხედავთ ამ დღევანდელ გადაწყვეტილებაში თქვენი მადლობის ადრესატები ვინ იქნებიან? ძალიან ბევრი ადამიანია მე თვალწინ მიდგას ეს ელენე ხოშტარიას გამწყინებული სახე რომელიც კლინიკაში გადაყავდათ აი ეს პარლამენტარები დგანან ჩვენ წინ და რა თქმა უნდა მათ მინდა მადლობა უთხრა უკრაინულ მხარეს ნინო ხოშტარიას რომელიც ნამდვილი გმირი აღმოჩნდა ლომჯარიას უკაცრავად და ჟურნალისტებს რა თქმა უნდა მათი ესეთი აქტიურობისთვის აი ყველაფერი ერთად იცით აი ყველაფერმა იმ შეერთებულმა აქტიურობა მოგვცა ეს შედეგი კი ბატონო, თქვენ გუშინ იყავით, მოდით, რამდენიმე ასე ვთქვათ, საინტერესო დღე იყო გუშინ, ძიმე დღე იყო, მაგრამ ასევე თქვენ შეხვედრა გქონდათ ჯანდაცვის მინისტრთან, შემდეგ მიდით საპატიმროში, იყო მოლაპარაკების პროცესი გორთან დაკავშირებით, თუ უბრალოდ ჯანმრთელობის მდგომარეობაზე იყო საუბარი? გორი არავის არ უხსენებია, იყო ჯანმრთელობაზე ძირითადად ლაპარაკი. შემზარავი იყო, რა თქმა უნდა, ჩემთვის ისაც გავიკე. მაგრამ იცით აი რაღაცა გულის სიღრმეში მაინც მქონდა იმედი აი გამომდინარე ჩემი შვილის ხასიათიდან იმიტომ რომ არის ადამიანი რომელიც სადღაც არ უყვარს არ ახასიათებს დანებება და რაღაც უფიქრობდი რომ არ დანებდება ავადმყოფობას აი რაღაცა მოხდება სასიკეთო და რა ვიცი მე ვფიქრობ რომ ეხლა ყველაფერი კარგად უნდა წავიდეს კი ბატონო, შეხვედრა მინდა მაინც რომ რამ ჯანდაცვის მინისტრთან შეხვედრა ეს ისევ იყო ლაპარაკი იმაზე რომ როგორ მოვეხმაროთ რა ნაბიჯები გადაიდგას არა ვერაფერს კარგი სმენს ვერაფერს ვერ ვიტყვი რაღაც გზებს ეძებდნენ აშკარად ეძებდნენ გზებს და რაღაც უნდათ ჩემი მონაწილეობა ამ საქმეში და შემდეგ აი მოხდა ისე რომ ნახე ჩემი შვილი რაღაც ამ ნახვამ რა თქმა უნდა უფრო დამამშვიდა გუშინ ამ შეხვედრის შემდეგ თქვენ შეხვედით კლინიკაში ეს ხო თქვენი პირველი შეხვედრა გდანის ციხის ტერიტორიაზე ხო? გდანის ტერიტორიაზე რა თქმა უნდა ისეთი რაღაცა უჩვეულოა ყველაფერი ეს ჩემთვის იმიტომ რომ აი რამდენჯერმე გავიმეორე იცით ადამიანები რომლებიც ხვდებოდნენ იქ რაღაც რამდენიმე ინსტანცია უნდა გაიარო ვიდრე მიაღწევი შენ ვიზას და ყველგან იმას ვიმეორებდი რომ პირდაპირ თვალებს არ უჯერებდი და ვერ ვიღებ აი ამ რეალობას რომელიც დაგვიდგა ჩემ შვილს და ჩვენ ოჯახს ეს როგორ ისთვის რატომ აი ყველაფრის იმისთვის რაც ადამიანმა აკეთა ამ ქვეყნისთვის ეს როგორ უნდა მიგვეღო ესეთი შედეგი აი ჩემთვის ეს წარმოუდგენელი და რამდენჯერ მასაც კი აუწიე ესეთ რაც არ არის ჩემთვის დამახასიათებელი მაგრამ ნუ რა ვქნათ ყველაფერი ხდება ხა დღეს გაისვა ეს გორი გორთან დაკავშირებით თქვენ გქონდათ რაიმე ტიპის ინფორმაცია ან იცით რა თქმა უნდა მქონდა ერთი გორთან დაკავშირებით მახსენდება ის საშინელი დღეები და მახსენდება გორში გადაწყდა ფაქტიურად მაშინ ომის ბედი არა გორში დასრულდა ომი და რა მახსენდება იცით აი მთელი ის დღეები ჩემთვის სამი ძალიან ძვირფასი ადამიანი ის იყო ჩემი ძმა რომელსაც ჩვეულებრივ ქონდა მაშინ აგვისტო იყო გახსოვთ და ოთარ თოიძე და ნიკოლოზ ყიფშიძე როგორ ატარებდნენ ღამეებს სანგრებში და დღე რა თქმა უნდა მუშაობდნენ და ყველას თავისი საქმე ჰქონდა რთული დღეები იყო ძალიან და მე უკანასკნელი დღე როდესაც ტოვებდნენ გორს და ესენი გამოდიოდნენ და ვერ იპოვეს გიორგი კარბელაშვილი წარმოიდგინეთ და ბოლოს დიდი ხნის ძებნის შემდეგ აღმოაჩინეს სტალინის ძეგლის ქვეშ დამჯდა რა ადამიანი და მომარაგებული ქონდა წყალი და ჭაჭა და ჩათვალა რომ ეს იყო ყველაზე უსაფრთხო ადგილი და ამიტომ იქ შეაფარა თავი
ну აი ასეთი საშინელი დღეებიც არის დაკავშირებული იმ გორთან, მაგრამ ეს გორი არის გმირი ქალაქი, რა თქმა უნდა და მე მახსოვს რომ აი აშენდა ის კლინიკა, სადაც ახლა გადაყავთ კი ბატონო, კლინიკა ატარებს იმ ექიმის სახელს, რომელიც შეეწირა ომის დღეებს. რა თქმა უნდა, ის ჰოლანდიელი და უამრავი ადამიანი შეეწირა, ახლა რაც უნდა მაგას ლაპარაკი, ეს ხო ვიცით ეს ყველაფერი. მაგრამ აშენდა ეს კლინიკა, რომელიც მე მახსოვს რომ საკმაოდ კარგად არის აღჭურვილი და კარგადაც არის დაცული და ის სამედიცინო პერსონალი, ასე მახსოვს, აი რაც გამიგია მაგ ჩვენც რაც მოვიძიეთ ინფორმაცია, სხვათა შორის მეყოლება ვახტანგ კალოიანი, მათ შორის იქნება ჩვენი სტუმარი, რომელიც აღჭურვაში და ამ კლინიკის შექმნაში მიღებული აქვს მონაწილეობა და მათი განმარტებებიც იყო ასეთი, რომ ეს ერთ-ერთი საუკეთესო კლინიკაა. თავად მიხეილ სააკაშვილი ამბობს, რომ ის ასევე მოითხოვს კონსილიუმის წევრებთან კონსულტაციას და ასე ვთქვათ, მათ ჩართულობასაც როგორ მოხდება მისი გამოყვანა ამ პროცესიდან. ქალბატონ გიულის ელოდებიან აქო თქვა ნიკა გვარამია. ანუ თქვენ დღეს მოგიწევთ წასვლა გლდანის მომიწევს სიამოვნებით წავალ, რა თქმა უნდა წავალ. თუ კი შესაძლებლობა ანუ მიიღეთ თქვენც ეს გზავნილი, რომ მივიღე ეს გზავნილი და რა თქმა უნდა ვაპირებ წასვლას. კი ბატონო, გუშინდელ შეხვედრაზე როგორ გამოიყურებოდა, როგორ იყო? იცით რა, რეანიმაციის განყოფილებაში იყო და უკეთებოდა ყველაფერი, რაც ჭირდებოდა. მე დამჩანსეჭი დამჭირდება, ხა მე არა ვარ ექიმი და რაც მინახავს ხოლმე, რაც ასე დროს კეთდება, ეს ყველაფერი კეთდებოდა. კი ბატონო, ანუ მე იყო იმ კონკრეტულ მომენტში თქვენ რომ ნახეთ უკვე გადავლილი იყო ეს ბუნებრივია და რა თქმა უნდა, იმ საშინელ მომენტში მე ის არ მინახავს, მე მახსოვს აი სრულიად ფერ დაკარგული ნიკა გვარამია როგორ გამოდიოდა, რომ სიტყვის თქმა არ შეეძლო. და ადვოკატი ეს ვექა და საერთოდ ყველა ადამიანი ვინც შეესწრო ამ სცენას. კი ბატონო, ერთი ეტაპი გადალახული, ახლა თქვენ მართლაც რომ შემოხვედით სტუდიაში, მე გიყურებდით აქ რამდენჯერმე იყავით თქვენ ამ არხზე სტუმრად, სულ სხვა განწყობით, სულ სხვა ეს ვთქვათ, სულ სხვაგვარად იყავით, ახლა თქვენ ხართ გაბწყინებული ასე თუ შეიძლება თქვა, თუმცა ის რჩება პატიმრობაში, თქვენ თქვით რომ აი რატომ ეს ჩემთვის არის წარმოუდგენელი, თუმცა ასევე სხვათა შორის ედუარდ სააკაშვილის მიმართვას იხსენებს ბევრი რომ ეს ვთქვათ სულ სხვა სულისკვეთების იყო ეს მიმართვა, მათ შორის დაშვებით რომ არსებობს პრეტენზიები მის მამასთან დაკავშირებით, მაგრამ ახლა სიცოცხლის საკითხია მთავარი და ამიტომ ის ითხოვდა. ხო, არა, მე ძალიან მომეწონა ეს მიმართვა, მომეწონა ძალიან. და სხვა სარცარებს არ ველოდებოდი ედუარდისგან. დედა მაინც როგორ ჩანს სხვაგვარად უყურებს შვილს, ვიდრე შვილი მამას, იმიტომ რომ იქ იყო რომ მესმის პრეტენზიების, რომელიც არსებობს მის მიმართ, ეს ფრაგმენტი იყო, ამიტომ სულ სხვა. არა, ნუ ხა პრეტენზიები იცით რა ეს საერთოდ ხა მიღებულიც არის რომ მთავრობას უნდა ადამიანები ოპოზიციაში ედგეთ. ეს ასე არის მიღებული საზოგადოებაში და მაგრამ მეორე მხრივ ახლა ნუ ეს კიდე ცალკე თემაა და მე შეიძლება ჩათვალოთ რომ არა ობიექტური ვარ, მაგრამ რაღაცა სწავლებიც ხო გაკეთდა იმ წლებში, ესეც ხო ფაქტია. თქვენ როგორ ხედავთ მისი პატიმრობის ისტორიას? ახლა მართლაც ადამიანი იყო მთავარი და ბევრისთვის სხვათა შორის ჩემს ირგვლივაც, რომელიც შეიძლება პოლიტიკურად არ თანაუგრძნობდა მას, მაგრამ ძალიან დიდი თანაგრძნობა ჰქონდა, რომ ის ცოცხალი და ჯანმრთელი ყოფილიყო. თქვენ როგორ ხედავთ ახლა მის პატიმრობის ისტორიას, როგორ წარმოგიდგენიათ? მათ შორის იყო მისი მხრიდან ხაზგასმა, მადლობა ზელენსკის, უკრაინის სახალხო დამცველს, თქვენი მიმართვაც არსებობს ზელენსკის მისამართი. ფიქრობთ, აი როგორ რამდენ ხანს წარმოგიდგენიათ პატიმარი თქვენი შვილი? არა, მე იმედი მაქვს, რომ სწრაფად უნდა დამთავრდეს. ჯერთი იმედი მაქვს, რომ ადამიანს უნდა მიეცეს უფლება, რომ თავის საკუთარ სასამართლოს დაესწროს და თუ როცა არსებობს შეკითხვები, მან თვითონ უნდა გასცემს ამ შეკითხვებს პასუხები. მე ასე წარმომიდგენია სასამართლო. რა თქმა უნდა, ცალსახად. დიახ. ეს იყო სხვათა შორის სახელმწიფო დეპარტამენტის მიმართვაში და ძალიან ბევრი პარტნიორის მიმართვაში, რომ მას უნდა ჰქონდეთ
ვთქვათ, სასამართლოს წინაშე. თუმცა ჩვენ ხო ვიცით, თქვენ იცით, ჩვენ ვიცით, თელმა საზოგადოება იცის, საზოგადოებამ რას ნიშნავს ეს საქმეები, რომელიც მის წინააღმდეგ, სწორედ აი დანებებაზე რომ ვლაპარაკობდით, ადამიანი არ დაანება თავისი ქვეყანა რუსეთს და აი ამის გამოა თელი ეს საქმეები. ჩემი ხმარწმენით ასეა. ანუ ეს საქმე თავარი რა თქმა უნდა, ეს არის მიზეზი ამას თელი მისი უკავშირდება. ხაი თელი აი სასამართლო ისტორიები არის გამომდინარეულ საკედან. რუსეთმა გააგრძელა ეს ჰიბრიდული ომი სხვადასხვა წესით, ну, როგორც ეს მეთოდები არსებობს, მათ კარგად იციან ეს ყველაფერი. კი ბატონო, თქვენ წარმოგედგინათ ეს 50 დღიანი შიმშილობის ისტორია. თქვენ როდესაც ის წამოვიდა საქართველოში, მე მახსოვს რომ ჩვენი ჟურნალისტი თვითფრინავში გესაუბრებოდათ ეს წამოსვლის დაკავების ამბავიც ჩვენი მე არც კი ვიცოდი, ეხ სრულიად შემთხვევით ასე რომ განვითარდებოდა, როგორ წარმოგედგინათ, იმიტომ რომ რამდენჯერმე იყო ნათქვამი, რომ ის აპირებდა დაბრუნებას, აი ამ ისტორიას თქვენ ასე ხედავდით, როგორაც განვითარდა. ზუსტად ეს სცენარი რა თქმა უნდა არ წარმომედგინა, მაგრამ ის რომ ეს ფაქტი მოხდებოდა, მასაც ჰქონდა ამის მოლოდინი. და მეც რა თქმა უნდა მას შემდეგ რაც გავიგე რომ ის აპირებს ჩამოსვლას ეს სრულიად არ იყო გამორიცხული მაგრამ შემდეგ ნუ გაგრძელდა ეს შიმშილობა და რა თქმა უნდა ეს ძალიან სანერვიულო იყო ჩვენ ძალიან მღელავდით ეს ძალიან რთული იყო მე ვერ წარმომედგინა რომ აი იმდენი ხანი ადამიანმა შეიძლება შიმშილოს ასეთი კი ვიცოდი რომ ესეთი მტკიცენების ყოფის ადამიანია ბოლოს და ბოლოს ხო ტვინი მართავს ყველაფერს და იცით აი ადამიანს როცა აქვს რაღაც იდეა და რაღაც მიზანი ის ბევრს უძლებს ალბათ უფრო მეც უძლებს ვიდრე ნებისმიერი სხვა კი ბატონო პატრიარქთან შეხვედრა იყო თქვენ რაიმე გაგრძელება ამ შეხვედრის არა გაგრძელება არავითარი სხვადასხვა საპატრიარქოს წარმომადგენელი იყო ჩვენთან სტუმრად და მან თქვა რომ ქალბატონ გიულის არაფერი უთხოვია პატრიარქისთვის ჩვენ გქონდა მოლოდინი მაგრამ არაფერი ასეთი არ ყოფილა იცით რა პატრიარქი იყო საქმის კურსში იცოდა ჩემი შვილის მდგომარეობა ჩემთვის იცით საკმარისი იყო აი 엘ემენტარული დალოცვა და ის რომ მე ის ვნახე და მან დამამშვიდა დიახ და საჩუქარიც გამომატანა ჩემი შვილისთვის ეს ჩემთვის სრულიად საკმარისი იყო ამ ეტაპზე კი ბატონო როგორც ხვდებით თქვენ ახლა გაემგზავრებით გდანში და შემდეგ იქედან არ ვიცი მაგრამ ესეც შტაბ-ეჭდილება დამრჩა რომ ეს ვთქვათ გორში გადაყვანის პროცესში შეიძლება მასთან ერთად იყოთ ეს ასე არის თუ არა თუ არ იცით ეს დეტალები თუ მომეცემ ამის შესაძლებლობა რა თქმა უნდა მე ამის სურვილი მაქვს რომ მე გავყვე ჩემ შულს რა თქმა უნდა მაქვს ამის სურვილი სალომე ზურაბიშვილის განცხადებას ასევე გუშინ თქვენ ჩვენს ეთერში იყავით კომენტარით როდესაც სალომე გუშინ წინ თუ არ ვცდები ზურაბიშვილის განცხადება იყო მაშინ თქვით რომ ალაგ-ალაგ გუსმინეთ შემდეგ გაეცანით თუ არა და კიდევ ერთხელ ამაზე რაღაცა მომენტები მომეწონა ისე კრიტიკულად იყო განწყობილი ისე თავისივე კოლეგების მიმართ ეს მომეწონა შემდეგ მან ხაზგასმით აღნიშნა ის რომ ეს არ არის ნებისმიერი პატიმარი რომ ეს არის პრეზიდენტი და განსაკუთრებულ მდგომარეობაში არის იმყოფება ამის გამო სწორედ იმის გამო რომ ეს პრეზიდენტია და რაღაც სიფრთხილისკენ მოუწოდა თავის კოლეგებს და მე ეს ყველაფერი მომეწონა რა თქმა უნდა რაღაც ჩემთვის ეს იმედის მომცემი იყო ძალიან დიდი მადლობა